რეკლამის შემდეგ ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ და გადაცემის მეორე ნაწილს უკვე პარლამენტში განვითარებულ მოვლენებს დავუთმობთ. კვირის მთავარი თემა იყო ხელჩართული ჩხუბის ხდომათა დარბაზში, უმცირესობამ დატოვა პარლამენტი, უმრავლესობამ კი დღეს თვითმმართველობის კოდექსი პირველი მოსმენით მიიღო. სწორედ უმრავლესობის და უმცირესობის პოზიციებს მოვისმენთ გადაცემის მეორე ნაწილში. სერგო რატიანი უმცირესობიდან და ეკა ბესელია მართველი გუნდიდან, რომელიც ქუთაისიდან გვერდება პირდაპირ ეთერში. საღამო მშვიდობისა. მოგესალმებით ორივე სტუმარს. ეკა საღამო მშვიდობისა, ქალბატონო ეკა. დავიწყებ სტუდიიდან და თქვენც ჩაგვერთვებით შემდეგ საუბარში. ბატონო სერგო, დავიწყებ ყველაზე ბოლო ინფორმაცია ეს იყო და ბოლო ამბავი პარლამენტში, რომ დღეს თვითმმართველობის კოდექსი პირველი მოსმენით მიიღო უმრავლესობამ. თქვენ არ იმყოფებოდით დარბაზში, გასაგები მიზეზების გამო ცნობილია უკვე და ამაზეც ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა. თუმცა მე მაინც მინდა კითხოთ, ბევრი შენიშვნა გამოთქვა ოპოზიციამ ამ კოდექსთან მიმართებაში. დღეს არ იყავით ისე მოხდა მიღება, მეორე და მესამე მოსმენამდე განხილვებში თუ აპირებთ მონაწილეობის მიღებას, არ ვიცი და დაბრუნებას პარლამენტში თუ ისიც ითქვა, რომ თქვენ რაღაც ალტერნატიული ვარიანტი გინდათ რომ წარუდგინოთ მართლობას. რამდენად პრაგმატულია დღეს უმცირესობის არ ყოფნა პარლამენტში? პირველ რიგში ჩვენ მართალი არ ვიყოფებით დარბაზში, მაგრამ მთელი დღის განმავლობაში ვაკეთებდით განცხადებებს, ვაკრიტიკებდით და ვიღებდით მონაწილეობას, ასე ვთქვათ, განხილვაში. თუმცა ჩვენი პოზიცია არის შემდეგნაირი, რომ თვითმმართველობის ეს კანონი არის დაუმუშავებელი და ძალიან ბევრი ხარვეზი აქვს. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ თვითონ კომიტეტის მოსმენებზე თითქმის არც ერთი კომიტეტის, მე რამდენადაც მახსოვს, არც ერთი კომიტეტის, ასე ვთქვათ, დასკვნა და ბევრი კრიტიკა არის ძალიან შიგნით და ძალიან ბევრი პრობლემებია შიგნით. მე თავდაპირველი ვერსია რაც იყო, ძალიან ბევრი არის შეჭრილი და ფაქტობრივად იმ კანონიდან არაფერი არ დარჩა. არ დამისვა მთავარი რა არის, ჩვენ ვემხრობოდით და მემხრობოდით პრინციპს და ჩვენთვის მნიშვნელოვანია მხარს უჭერთ იმ პრინციპს, რომ მერის არჩევნები უნდა იყოს, მერი უნდა იყოს არჩევითი, გამგებლები უნდა იყოს არჩევითი, რასაკვირველია, მერის არჩევითი უნდა იყოს, უნდა გაიზარდოს თვითმმართველ ქალაქების რიცხვი, უნდა მოხდეს ფისკალური დეცენტრალიზაცია, ფინანსური დეცენტრალიზაცია, თუმცა ფისკალური დეცენტრალიზაციაზე, ფინანსური დეცენტრალიზაციაზე გააზრებული ეს ამ დოკუმენტში ეს უბრალოდ არ არის, ამას როგორ ხედავს, როგორ ექნება უზრუნველყოფილი, ასე ვთქვათ, ეს პროცესი ამაზე საუბარი საერთოდ არ არის. გარდა ამისა პრობლემა არის. და მესამე მოსმენით მეცით რამე და არ მინდა ძალიან სიღრმეებში კოდექსის ჩასვლა, ბევრ სხვა საკითხზეც მინდა ვისაუბრო, მაგრამ პრინციპი მაინტერესებს სწორედ ამიტომ, როდესაც ამდენი შენიშვნა აქვს უმცირესობას თulis, რომ რაღაცები თქვა და არასწორია ამ კოდექსში. მონაწილეობის არ მიიღება სწორია დოკუმენტი არ არის დამუშავებული. პირველ რიგში და მეორე რიგში ის რისი თითქოს და რისი განხორციელებაც უნდა ეს დოკუმენტი პირიქით ამის გარკვეულწილად პრობლემებს უთქმის, მაგალითად, როდესაც საუბრობენ მერის პირდაპირ არჩევნებზე, იქვე საუბრობენ, რომ საკრებულოებს შეუულიათ 2/3 მაგალითად გადაირჩიონ. გადაირჩიონ და ეს ნიშნავს, რომ სხვა კითხვაც მქონდა კომიტეტის მოსმენებზე, სანამ პლენარზე გავიდოდა და კომიტეტის მოსმენა, რომ შესაძლებელია თუ არა და ხო არ მოხდება ისე, რომ პოლიტიკური ნიშნით არჩეული ხალხის მიერ არჩეული მერები იქნებიან შემდეგში უბრალოდ გადარჩეულები. არა იმის გამო, რომ მათ ვერ შეასრულეს თავისი უფლებამოსილება, არა იმის გამო, რომ ამე დააშავეს, არა იმის გამო, რომ არამედ პოლიტიკური ნიშნით და ეს ნიშნავს იმას, რომ ფაქტობრივად ჩვენ ამ პროცესს ვაგდებთ, ამ პროცესი იშლება და ასე ვთქვათ, რეალურად არჩევით მედრებს ქვევიდან და ირგვლივ უკეთებთ ისეთ გარემოს იქმნი, რომელიც მას მნიშვნელობას უბრალოდ ვერ შეძლებს და იქნება ეს არა იმისათვის, რომ ხალხს მართლაც ყავდეს ასე ვთქვათ, მსახური, რომელიც მათ პრობლემებს მოულის, არამედ იყოს ადამიანი, რომელიც დამოკიდებული იქნება პოლიტიკურ პროცესებზე და იქნება ჩამული პოლიტიკურ კინკლაობაში. კარგით, მოდი მოვისმინოთ მართველი გუნდის პოზიციას. ქალბატონო ეკა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ მონაწილეობთ. დღეს უმრავლესობა უყრიდა მხოლოდ კენჭს ამ თვითმმართველობის კოდექსს, თუმცა შენიშვნები მართველი გუნდის მხრიდანაც გამოითქვა ხდომათა დარბაზში, საკმაოდ დიდხანს გაგრძელდა განხილვა კენჭისყრამდე. მოისმინეთ უმცირესობის შენიშვნებიც ამ წუთას ბატონი სერგოსგან. პირველად დოკუმენტთან შედარებით, რა ცვლილებებია მოკლედ შესული, ეს მინდა კითხოთ და თქვენი პირადი დამოკიდებულება როგორია, რადგან მართველ გუნდშიც იყო კითხვები. ალბათ მხარი დაუჭირეთ, ბუნებრივია პირველი მოსმენით ამ კოდექსს და ფიქრობთ თუ არა, რომ რაღაც შენიშვნები არის დარჩენილი და კიდე ცვლილებები განხორციელდება თუ არა ამ კოდექსში, რომელიც უკვე განხორციელდა, საკმაოდ ბევრი შენიშვნა იყო უკვე გათვალისწინებული და შეცვლილი ამ პროექტში. პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ ნინო და მივესალმო მაყურებელს, სტუმარს, გითხრათ, რომ ეს არის ძალიან ჯანსაღი პროცესი, ძალიან კარგი პროცესი, როდესაც დისკუსია, განხილვა, აზრთა შეჯერება, შესაცვლელი შეცვლა
კორექტირება ხდება სწორედ აი ამ ჯანსაღი განხილვის და მუშა პროცესში და მე ვფიქრობ რომ პირიქით ძალიან კარგია თავად თქვენი სტუმარი ამბობდა რომ პირვანდელი ვერსიიდან ბევრი რამ შეიცვალა და ასეც უნდა მომხდარიყო იმიტომ რომ პირველ ვერსიასთან დაკავშირებით რაც იყო შემოთავაზებული ძალიან ბევრ ჩემ კოლეგას და მეც ვიყავი მათ შორის ვისაც ჰქონდა კრიტიკული მოსაზრება და მიგვაჩნდა რომ ბევრი რამ იყო იქ შესაძლებელი ასეც მოხდა და მე ვფიქრობ სწორედ ეს არის ძალიან კარგი რომ მას შემდეგ რაც პარლამენტში გადმოინაცვლა თვითმმართველობის კოდექსის პროექტმა სწორედ აქ მოხდა მოყრა ყველამ გამოთქმული კრიტიკული მოსაზრების და ვფიქრობ რომ ძალიან კარგია რომ ეს პირვანდელი სახით არ დარჩა და CGUT არ იყო გამსაზღვრელი კანონპროექტის ავტორების რომ ის შენარჩუნებულიყო იმ სახით და პირიქით ისინი იყვნენ ღია და გახსნილები იმისთვის რომ გაზიარებულიყო შენიშვნები და მთავარი კრიტიკული მოსაზრებები კერძოდ რასაც ახლა ამბობდა ბატონი სერგო რომ არჩევითი უნდა იყოს თვითმმართველი პირები, ანუ მერი, გამგებელი და ამ შემდეგ ეს პრინციპი არსებობს და ეს იქნება, ანუ პირდაპირი არჩევნების გზით მოხდება მათი არჩევა. მაგრამ აქ გამოითქვა რომ შესაძლოა ადვილი გადასარჩევი იყოს ეს არჩეული მერი, უსმენთ ალბათ ამაზე რა სიტყვით. კი, აქაც მაქვს არგუმენტი. ძალიან კარგია რომ ეს კონტროლის კომპონენტი და ესე ვთქვათ იმპიჩმენტის კომპონენტი შემოდის აქ უფრო კაფიოთ და რატომ არის ეს კარგი? იმიტომ რომ პირდაპირი წესით არჩეულმა მერმას და გამგებელმაც უნდა იცოდეს რომ თუ ის ვერ შეასრულებს თავის მოვალეობას, ვერ ემსახურება ხალხს და არ იქნება კარგი მენეჯერი, ბუნებრივია ის არ არის ხელშეუხებელი და მისი გადარჩევის პროცედურებიც უნდა არსებობდეს. ეს არის რეკომენდაცია რომელიც ევროსაბჭოს მინისტრთა კომიტეტმა მისცა წევრ ქვეყნებს. არა, ეს ახლა უკვე ვარაუდი და ჰიპოთეზაა, ეს არის უკვე ფანტაზია, რომელიც არ არის სერიოზული რაღაცა შეიძლება მომავალში მოხდეს. აი ასე ამ ლოგიკას თუ გავყვებით, ეხლა მივალთ აბსურდამდე. ამიტომ ამ ლოგიკას მე ვერ გავაგრძელებ. ბუნებრივია პერსპექტივაში რომ თითოეული არჩევითი პირის კონტროლის მექანიზმი უნდა იყოს პრეზიდენტიც კი ექვემდებარება იმპიჩმენტს ახლა მერი რა არის ესეთი ფენომენი და მოვლენა რომ მას იმპიჩმენტის პროცედურა არ კონდეს კანონში გათვალისწინებული ასეთი მერი ყავს დღეს თბილის და ეს არის პრობლემა ამიტომ ბუნებრივია იგივე მექანიზმის დატოვება არ შეიძლება და უნდა არსებობდეს კონტროლის მექანიზმი ძალიან კარგია ის რომ ბევრ საკითხზე ნინო შეჩერდა განხილვა, ანუ გადაიდო შემდეგისთვის, ეს არის საბჭოების თემა, შეიცვალა მეშვიდე კარი მთლიანად, ეს არის რეგიონალური მოწყობა, რომელიც აღარ არის დღეს და იქნება სამხარეო, ესე ვთქვათ, სამხარეო შემოდის ტერმინი მხარე და ისიც მიბმული იქნება კონსტიტუციასთან და იგივე გუბერნატორები, რწმუნებულები უფრო სწორად, იმ სახით, რა სახითაც ისინი არსებობდნენ, არ იქნებიან და არსებობს საკონსულტაციო საბჭო, რომელიც იქნება რწმუნებულთან არსებული და ის იქნება ის ორგანო, რომელიც აძლევს კონსულტაციებს, რჩევებს, მოსაზრებებს რწმუნებულს. ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთი რამ და მე ვფიქრობ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ადგილობრივი ბიუჯეტი საშემოსავლო ნაწილი გაიზრდება, რომ შემოსავლის გარკვეული პროცენტი დარჩება ადგილობრივ ბიუჯეტში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგალითად ისეთი თვითმმართველი ქალაქები, როგორცაც მე წარმოვადგენ იგივე ფოთში, როდესაც შემოსავლის რაღაც ნაწილი მნიშვნელოვანი პროცენტი დარჩება ადგილობრივ ბიუჯეტში, ეს ზრდის ავტონომიას, დამოუკიდებლობას, მუდმივად დამოკიდებული ტრანსფერებზე არ იქნება ესეთი ქალაქები და ეს არის დეცენტრალიზაციის და თვითმმართველობის სიძლიერის ერთ-ერთი ფუნდამენტი. მე ვფიქრობ, რომ ეს მნიშვნელოვანია. შეგვიძლია სხვა საკითხებზეც ვილაპარაკოთ. მადლობა, ბატონო სერგო, მოვისმინეთ მართველი გუნდის პოზიცია, ამ ბიუჯეტთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია მაინტერესებს, იზიარებს თუ არა და მე მინდა რომ სხვა თემაზე გადავიდეთ. პირველ რიგში ის რომ პოლიტიკური ნიშნით შეიძლება გადაირჩიონ მერები, ეს არ არის ფანტაზია, ეს ერთი წლის რეალობაა უკვე და თქვენ ნახეთ რომ მოდის ახალი გუნდი და როდესაც მას არ მოსწონს ამ პოლიტიკური ნიშნით არ მოსწონს ვიღაცა ხდება გადარჩევა. ეს არის რეალობა, ჩვენ ეს ვნახეთ. უბრალოდ იგივე რაღაცის ჩადება ასე ვთქვათ, მაგრამ აქ იყო არჩეული თვითონ საკრებულოს არჩეული მერი, ხო?
ესა სხვადასხვა გამგეობა და სხვა, მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც ხალხის მიერ არის არჩეული, ჩვენ არ ვამბობთ, რომ კონტროლის მექანიზმი არ უნდა იყოს, მაგრამ უნდა იყოს მექანიზმი, უნდა ირთვებოდეს მაშინ, როდესაც ის რაღაცას არ აშენებს, რაღაცას არ აკეთებს, მაგრამ აქ არის ჩადებული შესაძლებლობა, რომ პოლიტიკური ნიშნით, ისე როგორც წელს, მოიხსნა ძალიან ბევრი გამგებელი მასზე მოხდა ზეწოლა და ასეთივე პრობლემები იყო. ხო, ჩვენ ეს ვნახეთ, ერთ წლის განმავლობაში ეს ხდებოდა, ეს არ არის ფანტაზია, ეს არ არის მომავალზე არ ვლაპარაკობ, ჩვენ წარსულზე ვლაპარაკობთ, ეს გამოცდილება არის. ეს არის ჩადებული აი ამ კანონში. ეს არის სერიოზული პრობლემა. რაც შეეხება, ასე ვთქვათ, ბიუჯეტებს, მე მიხარია და მომწონს, როდესაც საუბარი არის ბიუჯეტის დეცენტრალიზაციაზე, საუბარი არის, ასე ვთქვათ, ბიუჯეტის ადგილზე დატოვებას აშენება, მაგრამ ბევრი რაღაცა, რაზედაც საუბარი არის, ამ კანონში უბრალოდ არ არის ხოლმე, ეს არის ხოლმე პრობლემა. რა აქ ვთქვათ, იგივე პირველი რიგის მმართველობა, მეორე დონის მმართველობა და ეს პრობლემები აქ არ არის ფისკალური პრობლემები არ არის გააზნალიზებული და შესაბამისი უზრუნველყოფა ფინანსური აქ არ ჩანს და არ არის. კარგით, ქალბატონო ეკა მოგცემთ ამაზე პასუხის გაცემის საშუალებას, თუმცა აქვე მინდა ბატონ სერგოს ვკითხო, რომ მე ერთად მოვისმინოთ თქვენი პოზიცია, რადგან ჩართვით ხართ ქუთაისიდან და რთულია ხოლმე, როცა სტუდიაში არ ხართ. აი თქვენ გაქვთ შენიშვნები, მე აღარ მინდა თვითმმართველობის კანონზე ძალიან ბევრი ვისაუბრო წეღანაც თქვი, იმიტომ რომ განხილვები არის წინ, მიიღებთ თუ არა მონაწილეობას, არ ვიცი და სწორედ ახლა ეს მაინტერესებს, იმიტომ რომ თუ თქვენი შენიშვნები დაპირებთ რომ ჩაერთოთ და განხილვაში მიიღოთ მონაწილეობა, კარგია, მაგრამ უმცირესობამ დატოვა პარლამენტი და ამის მიზეზი იყო ის ცნობილი ხელჩართული ჭუბი გიორგი ბარამიძესა და სოსო ჯაჭულიანს შორის. როდის და რა ფორმით აპირებს უმცირესობა რომ დაბრუნდეს? ანუ პარლამენტის თავმჯდომარის რეაგირება ჩათვალეთ არაადეკვატურად. რა სითხოვს ოპოზიცია პარლამენტის თავმჯდომარისგან? პირველ რიგში ჩვენ დებატებში და ასე განხილვებში და ოპონირებაში ჩამულები ვართ, ეხლაც ამას ვაკეთებ. ხო, გულისხმობს სლომადა დარბაზში და მნიშვნელოვანია რა მოხდა იმ დღეს პარლამენტში. ჩვენ როდესაც მოვუწოდეთ პარლამენტის თავმჯდომარეს რომ გაეკეთებინა შეფასება, ჩვენ არ გულისხმობთ მხოლოდ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს დავაფიქსიროთ, არ გულისხმობთ მხოლოდ ჭუბის ეპიზოდს. ეს პრობლემა ცდება უბრალოდ ჭუბს, უბრალოდ აფექტს. ეს არის პრობლემა დაკავშირებული რამოდენიმე პრობლემასთან. ერთი არის პრობლემა, როდესაც პირდაპირ პარლამენტის უმრავლესობის წევრი აკეთებს, ასე ვთქვათ, თავდასხმას ოპოზიციაზე და აკეთებს კონკრეტულ ადამიანზე თავდასხმას, მაგრამ ის საუბრობს კრიმინალური ბანდის პოზიციიდან, კრიმინალური ბანდის ენით. ანუ რიტორიკა არის კრიმინალური ბანდის ენის და მუქარა კონკრეტულად ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრზე, კრიმინალური ბანდის პოზიციიდან მუქარა შინაგან საქმეთა მინისტრზე და მუქარა ოპოზიციაზე. ეს არის დაუშვებელი და ჩვენ გვაინტერესებს, არა, ეს არ დაუგმია, ამაზე შეფასება საერთოდ არ გაუკეთებია, ამაზე საერთოდ და მეორე, ეს არის კუთხური შუღლის გაღვივების ცდელობა. იმიტომ რომ ჩვენ რაც მოვისმენთ, როდესაც კრიმინალს იცავენ, კრიმინალს არ აქვს ადგილი, კრიმინალს არ აქვს, ასე ვთქვათ, კრიმინალი არ არის არც წარმოშობა არ აქვს, ის ენა, რომელსაც გვესაუბრებოდნენ, ეს არ არის არანაირად დაკავშირებული არანაირ ტრადიციებთან, ეს ენა, რაზეც ლაპარაკი იყო აქ, ასე ვთქვათ, ის ტერმინოლოგია, ეს არ არის, ვთქვათ, ძველი სვანური ტრადიციებთან არანაირი კავშირი არ აქვს და კრიმინალი, ყველგან კრიმინალი არის სვანეთში და კრიმინალი არის გლდანშიც კრიმინალი არის და უნდა ვთქვათ, რომ შეფერადება და სპეკულაცია გინდათ სვანური ხედებით და გინდათ ძველი თბილისის ხედებით და გინდათ სხვა ხედებით, ხო? არის სრულიად მიუღებელი და ეს არის შესაძლებელი. ჩვენ გუშინ საღამოს მივაწოდეთ, უნდა ვთქვათ, რომ ესეც აღსანიშნავია, ჩვენ გუშინ საღამოს მივაწოდეთ ჩვენი წერილი და იქ დავაზუსტეთ, იმიტომ რომ წერილი ყოფილიყო და არ ყოფილიყო რაღაცნაირად მხოლოდ მედიის საშუალებით, წერილი დავაფიქსირეთ ის, რომ ჩვენ არა მხოლოდ ჭუბის ეპიზოდთან არამედ უშუალოდ აი ამ ძალიან სერიოზულ პრობლემებთან, როდესაც კრიმინალის ენით, კრიმინალის პოზიციიდან ემუქრებიან კონკრეტულად ადამიანს და კონკრეტულ პირს და სრულიად ოპოზიციას. გასაგებია, მოდით მოვუსმინოთ ქალბატონ ეკას, თუმცა პარლამენტის თავმჯდომარე თქვა, რომ მე არ ვარ საბავშვო ბაღის გამგე, რომ ვინმე კუთხეში დავაკანოთ, ამით შედეგს მივაღწიო და მე მან ისიც თქვა, რომ თუ ხვალდაზე მსგავსი რამ განმეორდება პარლამენტში, მაშინ მე არ მივიღებ გადაწყვეტილებებს, მაშინ კანონი ჩაერთვება ამ საქმეში. კანონში კი წერია ბევრი რამ, ჭუბი ქუჩაში იქნება თუ პარლამენტის შენობის შიგნით,
ვთქვით, ეს არის დასჯადი ქმედება. აღნიშნა დავით უსუფაშვილმა და ქალბატონო ეკა, თქვენთან მაქვს კითხვა, უმცირესობა თვლის, რომ ეს იყო წახალისება პირადი ანგარიშწორების და კუთხური შუღლის. თქვენ როგორც ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე, როგორ შეაფასებდით მართველი გუნდის წარმომადგენლის სოსო ჯაჭულიანის განცხადებას? ჯერ ამაზე მინდა კითხოთ და ნუ მერე ბუნებრივად თვითონ ინციდენტზე უკვე რაც მოხდა. ბევრი რამე თქვა ეხა რაღაცა სრულიად ლოგიკა დაკარგული იყო, მართალი გითხრათ, ეხლა შეფასება რაც მოვისმენე, მაგრამ შევეცდები რაღაცაერად მოვაქციო პასუხში ის მთავარი სათქმელდა პოზიცია, რაც დამოუკიდებლადაც განაცხადა პარლამენტის თავმჯდომარემ და თქვა, რომ მან გააკეთა რეაგირება და თქვა, რომ ეს არ არის კარგი, როდესაც ბუნებრივი ამორჩევლები უყურებენ დარბაზში პარლამენტის წევრების ასეთ სცენას და მე ხა რო გითხრათ, რომ მომწონს, როდესაც ხდება ხელჩართული გამოწევა უშვერი სიტყვებით ინციდენტი და შემდეგ უკვე განცხადება მოვისმინოთ. მე არ ვაპირებ, დიახ, ნამდვილად არ ვაპირებ ამ ინციდენტის და მომხდარი ამბის დეტალებში ჩაღრმავებას, იმიტომ რომ მართლაც არ არის ეს სერიოზული და გაცილებით სხვა რამეა უფრო მნიშვნელოვანი. სოსო ჯაჭულიანი, რომელიც არის მართლაც ღირსეული და თავმოყარი ადამიანი, მან მოუბოდიშა საქართველოს მოსახლეობას, მან თქვა, რომ ძალიან წუხს ამ მომხდარის გამო, მაგრამ ახსნა თავისი პოზიცია. ხა არსებობს ესეთი გამოთქმა იურისტებისთვის, გამოთქმა კი არის ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი ტერმინი, როგორც არის ვიქტიმური ქცევა და ყველაფერს აქვს თავისი მიზეზობრივი კავშირი. თუ აი აქედან არ ამოხვალ, ვერასოდეს ვერ გასცემ პასუხს კითხვას რა მოხდა. როდესაც საუბრობს ბატონი რატიანი კრიმინალზე, კრიმინალურ რაღაცა ქმედებაზე, თურმე ჯაჭულიანი ტერმინოლოგიაზე მას გულს წარმოადგენს ერთი წუთით მე არა ვარ სტუდიაში და ამიტომ გისმენთ აქედან მოგაწვდინოთ ხმა და მაყურებელს მივაწვდინო ხმა. კრიმინალურ რაღაც ჯგუფს კი წარმოადგენს, ან მისი ქმედება კი არ არის ამის გამოხატულება. საწყისი ამ ყველაფრის იყო ის მართლაც ძალიან მძიმე დანაშაული, რომელიც იყო ჩადენილი აფრასიძეების ოჯახის მიმართ და ის იყო უმძიმესი დანაშაული, რომელიც სპეცოპერაციის სახით გამოიწვია ეს დანაშაული, როდესაც თქვენ დღეს დანაშაულს ეძახით. ამის შემდეგ ერთი წუთი ქალბატონი უზრუნველყავით, რომ ბატონი რატიანი დაყუჩდეს ცოტა ხანი და დამშვიდეს მაგრამ ეს შეიკავეთ თავი. კითხვა მაქვს. იყო გამოძიება ამასთან დაკავშირებით? როდესაც ერთი წუთით დაასრულეთ და მე ვფიქრობ გამოძიება და აუცილებლად უნდა ჩატარდეს ეს გამოძიება და ამის მიუხედავად ჯაჭულიანს აქვს უფლება კონდეს პროტესტი, როდესაც საქმე ეხება ამგვარ ქმედებას. მე არ ვამბობ, რომ ძალადობა და ფიზიკური შეხლა-შემოხლა გამართლებულია. არასოდეს არ გამიმართლებია და არასოდეს არავის მიმართ არ ვიქნები ტოლერანტული, როდესაც ხდება ფიზიკური შეხლა-შემოხლა, მაგრამ ბატონი რატიანი მე მგონი ის ადამიანია, რომელმაც ასევე ვერ შეიკავა თავი, ხო, როდესაც პირდაპირ ეთერში იჯდა და ჯერ იქა დაამტვრია და მე მუსტიკრივით კარგად დავინახეთ. მე ასევე მახსოვ ხარ თქვენ ბატონო სერგო, როდესაც ქუჩაში იყო საპროტესტო აქცია, როგორ იქაჩებოდით მოქალაქეების წინააღმდეგ, გამორჩევლების წინააღმდეგ და ფიზიკურად ცდილობდით მათ გასწორებას. თქვენი გამოშვებული პოლიტიკასთან დაკავშირებით ლაპარაკობთ, ხო? ემოციურად წონასწორობიდან გამოვიდეს, ჟესტიკულაციით გამოიყვან ადამიანს წონასწორობიდან, რასაც იმ დღეს ვხედავდით ჩვენ ბატონი ბარამიძის ხელის მოძრაობით, სიტყვიერად ეთქვი ისეთ რამეს, რომ ადამიანს მოკლავ გაანადგურებ, შეურაცხყოფ და გააგიჟებ, თუ ფიზიკურად გააკეთებ, ეს ყველაფერი მართლა არის ერთიანი კონტექსტი, მაგრამ მოდი ამას გავცდეთ. ხო, ქალბატონო, სწორედ ეს მინდა, მე მინდა რომ დავსვა კითხვა. დიახ, მაგრამ მინდა კითხოთ უბრალოდ აქვე და განაგზეთ საუბარი, რომ თვითონ შინაარსზე განცხადების მზის გამოც მოითხოვა თქვა და ოპოზიციამ პარლამენტის თავმჯდომარის განაწილება და თქვენ სულით თუ არა რომ იყო აი რაღაც ცდელობა არ ვიცი კუთხური შუღლის გაღვივების როგორც ოპოზიციამ ჩათვალა ამაზე მინდა თქვენი პოზიცია არავითარი კუთხური შუღლი არავითარი კუთხური შუღლზე აქ არ შეიძლება იყოს საუბარი და საერთოდ არასერიოზულად მიმაჩნია ასეთი აქცენტების დასმა. იყო კონკრეტული ფაქტი, რომელზედაც რეაგირება გააკეთა ჯაჭულიანმა და ან ადრე გააკეთებდა ან გვიან, მაგრამ მე მგონი ეს არ უნდა იყოს გასაკვირი. დიახ, ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის ბარამიძის მიმართ არსებობს ეს კითხვები დიდი ხანია და არსებობს ასევე კონკრეტული სხვა განცხადებების. მე პირადად მქონდა ერთ-ერთი შემთხვევა, როდესაც მას როგორც ყოფილ
შინაგან საქმეთა მინისტრს ერთ-ერთი პატიმრობაში მყოფი პირი და გამოძიება დაწყებულია სხვათა შორის ამ ფაქტზე ხელს ადებს უმძიმეს დანაშაულში რომ ამ პირადად აწამა და განახორციელა კანონსაწინააღმდეგო ქმედება. მე არ ვიცი ეს მოხდა თუ არა. პროკურორს გაგზავნილი აქვს ეს კონკრეტული განცხადება. გოგი ბერიძე არის ესეთი რომელიც პირდაპირ ასახელებს მას უმძიმეს დანაშაულში. ბარამიძეს ასახელებს რომელიც შიშველი ხელებით ვიდეო და აჭარაში მინისტრი სამარცხვინო პირდაპირ ეს გამოძიებაში დაწყებულია ეს ფაქტი, დაწყებულია გამოძიება ამ ფაქტზე და გამოძიება დაადგენს ამას ბატონო სერგო, მე არ ვიცი ეს მოხდა თუ არ მოხდა. მე მაქვს თუ გდებათ როცა მობრძანდებით პარლამენტში შემიძლია გააჩვენოთ ეს განცხადება, ამაზე სხვა რეაგირებებიც იყო, ეს არის ძალიან სერიოზული ბრალდება, რომელიც არსებობს ამ საჩივარში და ეს დაადგინოს გამოძიება, მაგრამ ისაც თავის დროზე მოხდა სვანეთში იმ სპეცოპერაციიდან, რომელზედაც თქვენმა ყოფილმა პრეზიდენტმა თქვა, რომ ძალიან კარგი რომ ესე მოხდა და მაშინ თქვა სხვათა შორის რომ მე მივეცი ეს ბრძანება და მხარს უჭერო რომ ამოწყვიტეს იქ ოჯახი და ადამიანები მე სხვათა შორის ბატონი ბარამიძის შემდეგ კომენტარი იყო დიახ კრიმინალები ამოწყვიტეს. თქვენმა ვიცე-პრემიერმა კალაძემ რა თქვა ამასთან დაკავშირებით თუ არ გახსოვთ? თქვენმა ვიცე-პრემიერმა გახსოვთ რა თქვა თუ გახსოვთ? ძალიან კარგად მახსოვს, ისიც მახსოვს, აგარ კომენტარი გააკეთა სააკაშვილმა, ისიც მახსოვს, რა თქვა ბატონმა ბარამიძემ და სხვა კომენტარებიც მახსოვს და ბატონო სერგო სრულიად დაუშვებლად მიმაჩნია ასეთი სპეცოპერაციების ჩატარება და ადამიანის მსხვერპლი. ისეთი რეაქცია, როგორიც ნახეთ და მოვისმინეთ და ასევე მისი გაგრძელებაც. დიდი მადლობა, მე აღარ მინდა უკვე წარსულზე საუბარი ამ ინციდენტზე, მინდა და თქვენი შეფასება და მინდა კიდევ ერთ თემას შევეხო, ეს ინციდენტი რას მოყვა. ამასაც მინდა რომ კითხვა დავსვამ, იმიტომ რომ უკრაინის პროცესების შესახებ განცხადების ტექსტზე მუშაობას, აი რაღაც ამაზე მიმდინარეობდა თუ არ ვწდებით თითქოს დებატები თუ განცხადებები სხდომათა დარბაზში და მერე მოყვა ეს რეაქცია. რამდენიმე დღის მანძილზე ითხოვდა ამ განცხადების მიღებას უმცირესობა. ბოლოს მოხდა ისე რომ თქვენ დატოვეთ დარბაზი და შემდეგ მიიღეს ეს. მნიშვნელოვანია მართლა ერთი არის პრობლემა რომელიც დაკავშირებულია თვითონ ამ განცხადების შინაარსთან, რომელსაც უბრალოდ გაურბიან პარლამენტის თავმჯდომარეს და უმრავლესობას და მე უნდა ვთქვა. დაჭრილის განცხადებას მე უნდა ვთქვა. აქ არის ორი შესაძლებლობა. თუ ისინი ამ ტექსტს, ამ სულისკვეთებას არ ემიჯნებიან და თუ არ აკეთებენ ამის შეფასებას, არსებობს ორი შესაძლებლობა. რომ მაშინ ეს არის არა უბრალოდ ერთი ადამიანის ის რაც თქვა იმ დღეს ჯაჭვიან, არა უბრალოდ ერთი კონკრეტული პარლამენტარის შეხედულება, ან ჯგუფის შეხედულება, არამედ ის გამოხატავს უმრავლესობის პოზიციას და უმრავლესობის პოზიციას არის სწორედ ასეთი და ჩtildeლი და ჯაჭვიანი არიან ასე თქვა ლიდერები, რომლებიც ახმოვანებენ ამ პოზიციას, ხოლო უზრუნველყოფას აკეთებს პარლამენტის თავმჯდომარეს და ასე თქვა ადამიანის დამცველიც აი ამ ასე ვთქვათ ძალადობას რომელიც ხდება. მეორე პრობლემა არის ის რომ არის მეორე შესაძლებლობა რომ ადამიანებით ხდება უბრალოდ манипуლირება და იმ დღეს რაც ხდებოდა არის манипуლირება. არსებობს მაშინ ორი შესაძლებლობა. ეხლა გადავიდეთ რაც შეეხება უკრაინას ეს ფონი მართლა სანამ უკრაინაზე გადახოთ რახან ეს განცხადებები გააკეთეთ მინდა კითხოთ ანუ რა შემთხვევაში დაუბრუნდებით ხდომებს? ჩვენ ვამბობთ პარლამენტის თავმჯდომარემ თქვა რომ მან გააკეთა უკვე შეფასება და არ ვიცი ხო გააკეთა ხო რა დამატებით შეფასებას ჩვენ ხო კონკრეტულად ეხლა აქ არ არის სიტყვები თამაში ჩვენ გვაინტერესებს აი იმ ეპიზოდის შეფასება და შეფასება აი ამ პრობლემებთან დაკავშირებით. არა პარლამენტის თავმჯდომარე გაურბის ამ საკითხს. ჩვენ გვაინტერესებს გუშინ მესმის რომ იყო საღამო, იყო წერილი, იყო გვიანმისული, შესაძლებელია იქ რაღაცა კომუნიკაციაში ან ჟურნალისტებმა როგორც აუხსნეს ან როგორც გაიგეს, ჩვენი კომენტარი იყო გარკვეული გაუგებრობა ან არადეკვატურად გაიგო. დღეს კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ არ საუბრობთ ეპიზოდზე, ჩუბის ეპიზოდზე. შეფასების გარეშე წინააღმდეგობაში არ დაბრუნდებით ხდომებზე. ჩვენ მივიღებთ გადაწყვეტილებას მას შემდეგ, რაც ნათელი გახდება პოზიცია. კარგი, თქვენ მოვისმენ მოკლედ ეკას პასუხს, ქალბატონი ეკას პასუხს მართველი გუნდიდან და უკრაინაზე გადავიდეთ. ანუ ქალბატონო ეკა, ფიქრობთ რომ რაღაც დამატებითი შეფასება კიდევ უნდა გაკეთდეს, ანუ იზიარებთ ამ პოზიციას იგივე პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან, მართველი გუნდის მხრიდან ამ ინციდენტთან დაკავშირებით, რომ მე უმცირესობა დაუბრუნდეს ხდომათა დარბაზს. მოკლე პასუხი მინდა თქვენი და მე უკრაინის თემაზე და ვფიქრობ რომ ის კომენტარი რომელიც გააკეთა პარლამენტის თავმჯდომარემ მე ვფიქრობ ეხმიანება იმ რეალობას და ადეკვატურია სრულიად ის შეფასება რომელიც
ამ დღესაც გაკეთდა დამატებით ბიუროს ხდომაზე. მე ვფიქრ კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ კონტექსტიდან ამოგლეჯილი ვსაუბრობთ უკვე ფინალურ რაღაცა ორთაბრძოლის თუ სამთაბრძოლის თუ ათთაბრძოლის რაღაცა ეპიზოდებს ვარჩევთ, ვერსად ვერ მივალთ, მაგრამ თუ მიზეზობრივ კავშირს გავყვებით, მივალთ იქ, რაც დღეს მოხდა პარლამენტში და რაც გავაკეთეთ ჩვენ ბიუროს ხდომაზე, რომ მივეცით შეფასება 2004-12 წლების ვითარებას ადამიანის უფლებების დარღვევის ამ თემაზე აუცილებლად გითხავთ ქალბატონო და დღეს იყო თქვენი კომიტეტის შესაძლებელი მიზეშედოგობრივი კავშირი. ეს ერთ-ერთი კომპონენტი იყო, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამბავი იყო იმ მთელი ჯაჭვიდან, ნინო, რაც ხდებოდა და ასეთი ფაქტების მართლა გამოძიება, იმიტომ არის საჭირო, რომ აი ეს გარჩევები მე პარლამენტში აღარ ხდებოდეს. კი ბატონო და ამან გარშ აუცილებლად დავუბრუნდები, უბრალოდ უკრაინაც მინდა დავასრულო, რასაც მოყვა ეს ინციდენტი და ბოლო კითხვა სწორედ ამან გარშ შეეხება. ბატონო სერგო, თქვენ დატოვეთ პარლამენტის ხდომა, თუმცა მანამდე ითხოვდით რაღაც კონკრეტული პუნქტების ჩაწერას, თუ არ ვწდები ამის გათვალისწინება მოხდა. ანუ თქვენ რომ დასწრებოდით ხდომას, მისცემდით ხმას იმ დოკუმენტს რა ფორმითაც მართლობა. პრობლემა არ დაწყებულა, რასაკვირველია იმ დღეს. პრობლემა დაიწყო 2 კვირის წინა სესიაზე, როდესაც ჩვენ მოვითხოვეთ უკრაინელი ხალხის მხარდამჭერი წერილის მიღება და აი ამ წერილს 31-მა პარლამენტის 31-მა წევრმა უმრავლესობიდან მიღწა ხმა წინააღმდეგ. მე გავიგებდი, შეიძლება მიუღებელია, მაგრამ გავიგებდი იმ, ასე ვთქვათ, იმ არგუმენტს, რომ ვთქვათ, ჩვენ რაღაცის შეცვლა გვინდა, ან ყოფილიყო ალტერნატიული წინადადება, ან უბრალოდ ხარი არ დაეჭირათ, ხო, ყოფილიყვნენ უბრალოდ ნეიტრალური, როგორც ასე ვთქვათ, მართველი ძალა, რომელიც თითქოს და უფრო თხილი არის, ამას გასაგები არის, შეიძლება გაგვეგო, მაგრამ ესეც მიუღებელი იყო, მაგრამ მეტნაკლებად გასაგები. მაგრამ როდესაც დღეს ის რაც ხდება უკრაინაში, როდესაც დღეს ჩვენ გვყავს პარლამენტში 31 წევრი, რომელიც ამ განცხადებას აძლევს უარყოფით შეფასებას, რომელიც წინააღმდეგი იყო აი ამ განცხადების, ეს არის შემაშფოთებელი და ეს არის ძალიან სერიოზული ტენდენცია ამ პარლამენტში და ამ უმრავლესობაში. ამის შემდეგ რა ხდება? ამის შემდეგ ხდება, რომ უკრაინაში ელვისის სწრაფით ვითარდება პროცესები. სხვათა შორის კი არის იყო მნიშვნელოვანი, რომ გია ბარამიძე იყო ერთ-ერთი ცენტრალური ფიგურა, რომელიც ჩავიდა უკრაინაში, რომელიც ხალხში ედგა უკრაინელ ხალხს, დეპუტატები ჩვენ ჩავედი და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ და ძალიან საინტერესოა, რომ ერთი კვირის განმავლობაში, რამოდენიმე დღის განმავლობაში, როდესაც ჩვენი გვიყავით გია ბარამიძე და ყველა ჩვენგანი საუბრობდით, რომ ჩვენ არ წარმოვადგენთ მხოლოდ ოპოზიციას, ჩვენ არ წარმოვადგენთ მხოლოდ ერთ პოლიტიკურ ძალას. ის რომ დღეს ვიღაცა აქ არ არის, არ აქვს ამას მნიშვნელობა. ჩვენ წარმოვადგენთ მთელ ქართველ ხალხს. თქვენ ქართველი ხალხი დგას დღეს თქვენს გვერდით, ხო? ეს იყო მნიშვნელოვანი. და ამას ყველგან ამბობდა გია და თან ყველა ერთმანეთს ვეუბნებოდით, რომ ეს არ დაგვაუწყდეს, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს გავიმეორებთ და ჩამოვიდა ყოფილი პრეზიდენტი სააკაშვილი ჩამოვიდა ევროკავშირის პარლამენტის წევრებთან ერთად. მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი გარღვევები, ხო, მთელი ევროპა ფაქტობრივად დაუდგა. ამ ერთი კვირა ჩვენი ხელისუფლება ფაქტობრივად არ არსებობდა ამ პროცესებში და აი ამის მერე, როდესაც გია ბარამიძე, ვიცე-სპიკერი, რომელიც ერთი კვირის განმავლობაში ქართული სახელმწიფოს ღირსებას იცავდა უკრაინაში და როდესაც ამას უყურებდნენ უკრაინელები და მთელი ევროპა და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, და მთავარი თემა, იმ დღის მთავარი თემა იყო, ფაქტობრივად ხდება სრულიად არაადეკვატური, არაკონტექსტუალური გამოსვლა ჯაჭვიანის, რომელიც თავს ესხმის მაინდა-მაინც ბარამიძეს. თქვენ კავშირს ხედავთ ამ რაღაც უკრაინის. უბრალოდ ეს რო ყოფილიყო აფექტი, ეს რო ყოფილიყო რაღაცა, მაგალითად რაღაც მიმდინარე პროცესი, ეს რო ყოფილიყო რაღაც დაკავშირებული, არ ყოფილიყო ეს გამოსვლა სიტყვაზე შეიძლება ყოფილიყო თქვათ 1 წლის წინ, მაგრამ იმ დღეს, როდესაც 1 კვირის განმავლობაში ხდება ეს პროცესები და როდესაც მე ეს არის უბრალოდ კავშირი, მე თქვენ ფაქტებს გეუბნები და ეს არის ფაქტი. გიორგი ბარამიძე, რომელიც 1 კვირის განმავლობაში იყო ჩართული აი ამ ზონაში, ვიცე-სპიკერი ბრუნდება, საერთაშორისო საზოგადოება რას ხედავს? ვიცე-სპიკერი ბრუნდება და მას თავს ესხმიან უბრალოდ, ხო? ხომართალია თავს ესხმიან რა პოზიციიდან ამასაც საუბრობთ, ხომართალია და აი ეს არის მნიშვნელოვანი და იმ საღამოს თანაც, იმ ღამეს რა მოვლენები ვითარდებოდა, როდესაც მართველი გუნდისთვისაც კი ძალიან ცხადი გახდა, რომ
უკრაინაში მოვლენები ცოტა სხვანაირად ვითარდება და უნდა გამოფხიზლდება და მართლაც არის რაღაცა გასაკეთებელი. აგრესია იმის მაგურად რომ მთელი ამ კვირის განმავლობაში რაც მოხდა აქტივი ყოფილიყო ის რაც გააკეთა გიორგი ბარამიძემ და სხვებმა რაც გააკეთა ეს ყოფილიყო საქართველოს აქტივი და ჩვენ უბრალოდ ერთად გაგვეკეთებინა რაღაცა ამის მაგურად ვიღებთ აგრესიას კარგი. სულიად არ არის. ქალბატონო ეკა უსმენდით ბატონ სერგოს, მაგრამ მე მაინც მინდა გითხოთ, რატომ გაიყო ერთი მართველი გუნდის პოზიციები ამ უკრაინის განცხადებასთან დაკავშირებით, უმცირესობა ამბობს, რომ 31-მა დეპუტატმა წინააღმდეგ მისახმა და ფიქრობთ თუ არა, რომ დაგვიანებული იყო ხელისუფლების, ასე ვთქვათ, შეფასება თუ გამოხმაურება უკრაინასთან და თუ ხედავთ რაიმე კავშირს იმ ინციდენტსა და უკრაინაში ნაციონალური მოძრაობის წევრების ყოფნას შორის. მეტისმეტად არასერიოზული შტაბის-სტილება რჩება, მე პირადად ეხლა ამ შეთქმულების თეორიას რო გავყვე და მე ბატონ სერგოსაც ურჩევდი, რომ აი ამ რაღაცა მოჯადოებული სივრციდან გამოვიდეს ჯობია და ალბათ უკაცრავად რომ ამ რაღაცა უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ კავშირების იმ დროს თავარი თემა რა იყო იმ უკაცრავად არავით არის უკაცრავად თუ შეიძლება მომეცით საშუალება რომ ის დავასრულო აზრი და შეიკავეთ თავი თქვენ გაქვთ საკმარისი დრო და ისაუბრეთ თქვენ დროში. კარგი გისმენთ ქალბატონო. ეხლა რაც შეეხება ახლა სერიოზულ კომენტარს ამაზე მართლა არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ახლა უკრაინიდან ჩამოსულ ბარამიძეს თუ წარმოგიდგენიათ რომ წითელი ხალიჩებით უნდა შევხვედროდით და თქვენ გონიათ ეხლა რომ გმირი ჩამოვიდა საქართველოში, ძალიან არასერიოზულად გამოიყურება საერთოდ თქვენი ეს ლოგიკა ბატონო სერგო და მიბმა საერთოდ უკრაინის მოვლენებთან იმ ამბის რაც იმ დღეს პარლამენტში მოხდა ეს ინციდენტი ეს არის ან ძალიან დიდი არასერიოზულობა, ან ისეთი ფანტაზიის უნარი გაქვთ რომ არ ვიცი შეიძლება გალაქტიკასთან რაღაცა ტიპის მოვლენები რომ მოხდება, ეხლა იმას დაუკავშიროთ პარლამენტის ის ამბავი და მე ვერ გამოვყვებით თქვენ ამ ლოგიკაში, იმიტომ რომ არ გამოვდგები მოკლედ მაგროლში. ის უბრალოდ გირჩევდით გადაცემის მერე კიდევ ერთხელ რომ გადაიკითხოთ გენიალური რამ არის სოლომონ ბრძენის ეკლესიას და ყველაფერს აქვს თავისი დრო. იმ დღეს, როდესაც პარლამენტში იყო პირველად შემოთავაზებული განცხადების ტექსტი უმცირესობის მხრიდან, რომელსაც ამბობენ რომ წინააღმდეგ მისცა 31-მა დეპუტატმა ხმა, იქ იყო მეორე ტექსტი, რომელსაც პარლამენტის უმრავლესობა მხარი დაუჭირა, სრულიად დაბალანსებული, გაწონასწორებული, აკადემიური, ქვეყნის ინტერესებიდან საერთაშორისო კონტექსტით გამართლებული განცხადება გაკეთებული. ხო, ორივე განცხადებას ერთად მივიღებდით? გაკეთდა აბსოლუტურად ადეკვატური განცხადება. ამის შემდეგ მოითმინეთ ერთი წუთი, მოითმინეთ. ამის შემდეგ გაკეთდა აი რამდენიმე დღის წინ მეორე განცხადება, სადაც კიდევ უფრო მკაფიოდ უკვე განვითარებული მოვლენების შესაბამისად მოხდა ჩვენი მხრიდან რეაგირება და მე ვფიქრობ ეს იყო სწორედ სრულიად შესაბამისი პოლიტიკური რეაქცია საქართველოს პარლამენტის. უკაცრავად ბატონო სერგო, მაგრამ თქვენ შეიძლება ნაკლებად, მაგრამ თქვენი თანაგუნდელები, რომლებიც ზოგჯერ ისე აცეწდებიან ხოლმე რომ მზად არიან ქვეყანა გაახვიოს საერთაშორისო სკანდალში და თარგამაძე უკრაინაში რასაც ჩადიოდა კარგად გახსოვთ, რომ გადაასხამდა ხოლმე თავის რაზმს და იქ ისეთ ატრიალებდა რომ ლამის ამ ქვეყანასთან ჩვენ სამოქავისა ომი დაგვაცხადებინა. ვერ ავცეტდებით, ვერ მოვიქცევით და საერთაშორისო კონტექსტი საქართველოს ხელისუფლების პოზიცია უნდა იყოს ზუსტად იმგვარი, როგორიც იმ განცხადებაშია ასახული. თქვენი დღის წესრიგი ჩვენ ვერ ვიმოქმედებთ, თქვენი ლინგვისტიკი და ტერმინოლოგი ჩვენ ვერ ვიმეტყველებთ. ამაში განსხვავება ქართულმა ხალხმა დაინახა, ამიტომაც თქვა რომ არ მოსწონს ის რასაც აკეთებდა თქვენი გუნდი, არ მოწონს ის პოლიტიკური ლექსიკა და ურთიერთობის ის მანერა. გნებავთ სააკაშვილის იქ ჯაჭვიანის მოხდა, რომელიც თქვენთვის შეიძლება მე ვთქვი რაც არ მომწონს, მე არ მომწონს ძალადობა არავის მხრიდან და ჭუბი და აყალმაყალი. მაგრამ ეხა კიდე თუ ჯაჭვლიანზე ვლაპარაკობთ, არც ის ბარამიძის ჟესტიკულაციები მომწონს, არც ის თქვენი ქცევა არ მომეწონა კობა დავითაშვილთან ეთერში და კიდე გავაგრძელებ რა არ მომწონს. კარგი, ქალბატონო ეკა, მოდით ისევ თქვენთან გადმოვალ, კითხვით დრო იწურება და მინდა რომ შევეხო იმ ანგარის, რომელიც დღეს თქვენმა კომიტეტმა გაახმოვანა და სწორედ მე მოვისმინა ბატონო სერგო თქვენი პოზიცია, იმიტომ რომ საუბარი კომიტეტის დასკვნაში არის 2004-2012 წლებზე, ანუ სწორედ იმ პერიოდზე, როდესაც ნაციონალური მოძრაობა იყო ხელისუფლებაში, რაზე გაკეთდა ძირითადი აქცენტები და თუ იყო რამე ახალი ფაქტები, იმიტომ რომ ხო ყველა მთელი ამ წლების მიმოხილვას ქალბატონო ეკა ჩვენ ვერ მივყვებით, მაგრამ რა იყო ისეთი ძირითადი აქცენტი ამ დასკვნაში, ან ახალი ფაქტი, რაც საზოგადოებისთვის დღემდე შესაძლოა უცნობი იყო. ყველაზე მნიშვნელოვანი რამ მოხდა, ეს არის
ის რასაც ითხოვდა საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი ჩვენგან 20,000-ზე მეტი ხელმოწერით იყო პეტიცია შემოსული და რამდენიმე თვეს სწავლობდით ჩვენ ადამიანის უფლებების დარღვევის მასშტაბს 2012 წლებში დასკვნა არის საკმაოდ მოცულობითი და ეყრდნობა ოფიციალურ სტატისტიკას საერთაშორისო ანგარიშებს და მთავარი რაც არის პოლიტიკური შეფასება მივეცით აი ამ წლებში მომხდარ ადამიანის უფლებების დარღვევებს რომ ირღვეოდა ყველაზე ფუნდამენტური უფლებები როგორიც არის სიცოცხლის უფლება როგორიც არის წამების აკრძალვა პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა გამოხატვის თავისუფლება კერძო საკუთრების უფლება სამართლის სასამართლოს და ასე შემდეგ და რაც თავარია დღეს ბიურო მიიღო გადაწყვეტილება დასკვნა დაამტკიცა და შეფასების შემდეგ რეკომენდაციები გაეგზავნა მთავარ პროკურატურას და შინაგან საქმეთა სამინისტროს რომ დაიწყოს და გააგრძელოს დაწყებული გამოძიებები ყველა იმ გახმაურებულ თუ გაუხმაურებულ საქმეს სადაც ადამიანის უფლებების ტოტალური და სისტემური დარღვევები ხდებოდა ანუ ის იმას გამოდარეკან სამართლიანობის აღდგენაზე რაზეც სულ იყო შენიშვნები მართველი გუნდის მისამართით წინა პროკურატურასთან რომ ახალი პროკურორის პირობებში ან არ ვიცი ეს 2013 წელი უფრო უნდა ველოდოთ თქვა დაპატიმრებებს და დაკავებებს არ ვიცი ჩვენ უნდა ველოდოთ რომ სამართლიანობის